აფხაზეთის მთავრობის სამინისტროების ერთობლივი ორგანიზებით დაახლოებით 1000-ზე მეტ ოჯახს გაეწევა დახმარება. ამ დახმარების ფარგლებში ეს არის საახალწლო ნობათი, რომლითაც სოციალურ დაუცველ კატეგორიას, სხვადასხვა კატეგორიის მოქალაქეებს ჩვენ ესე ვთქვათ მიზნობრივად ვეხმარებით იმისთვის, რომ ეს ახალი წელი უფრო ლამაზი და უფრო კარგი და კეთილი იყოს მათთვის და მათი ოჯახებისთვის. ამ კუთხით პრინციპულად მნიშვნელოვანი იყო, რა თქმა უნდა, ოთხოზორიების ოჯახში ჩვენი სტუმრობა. სხვადასხვა მიმართულებით ჩვენ აქტიურად თანამშრომლობთ. ეს თანამშრომლობა არის ძალიან მაღალ ხარისხზე შეიძლება ითქვას აყვანილი, რაც რა თქმა უნდა მიმართულია ჩვენთან ზუგდიდში მცხოვრები დევნილების, როგორც აი საყოფაცხოვრებო ყოველდღიური პრობლემების თუ საჭიროებების გადაჭრის მიმართულებით, ასევე მათთვის მდგრადი საარსებო წყაროების გაჩენა, საყოფაცხოვრებო პირობების გაუმჯობესება, საცხოვრებელი ფართების უზრუნველყოფა და ასე შემდეგ. ანუ ჩვენი და რაც ძალიან გვახარებს, ჩვენი თანამშრომლობა აფხაზეთის მთავრობასთან არის მრავალპროფილური და კონკრეტულ შედეგზე ორიენტირებული. მე მინდა დიდი მადლობა მოვახსენო ყველას, ვისაც ჩემი შვილი ახსოვს და ჩემი შვილის ოჯახი ახსოვს, ნებისმიერ ოჯახს საქართველოში მშვიდობა მოუტანოს ამ ახალმა წელმა. ამას ვისურვებდი როგორც დედა.